საქართველოს ხელისუფლება და ოკუპანტი რუსეთი ერთხმაში ოლიგარქის პარტიამ ამჯერად სეპარატისტული რეჟიმის პოზიცია გაიმეორა და აფხაზეთის მარიონეტო მთავრობას საქართველოს მოქალაქეების ძინავდეგ ბრალდებაში შეუერთდა. სკანდალური და ანტიეროვნული განცხადები თავი დეპუტატმა ბექა ოდიშარიამ გამოიჩინა. მან ოტობაიაში საქართველოს მოქალაქეების უკანონო დაკავება მათი მხრიდან პროვოკაციით ახსნა და თქვა, რომ დანაშაულის დეტალების გასარკვევა დაკავებულები თბილისს უნდა გადმოეცეს. როგორ შეეცადა თავის მართლებას უმრავლესობის დეპუტატი გიორგი კუჟინაძე დეტალებით. იმის ნაცვლად, რომ ქართული ოცნების დეპუტატს ბექა ოდიშარიას დღეს პარლამენტში მის მიერ გაკეთებული განცხადებაზე ბოდიში მოეხადა, მან მედია დაადანაშაულა მისი სიტყვების ინტერპრეტაციასა და დამახინჯებაში. ბექა ოდიშარიამ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა პოსტი, სადაც წერს, რომ ჟურნალისტმა პირადი წყენის გამო მისი სიტყვები დაამახინჯა. არადა ჩანაწერში ნათლად ისმის ბექა ოდიშარიას სიტყვები, თუ როგორ ადანაშაულებს ქართული ოცნების დეპუტატი აფხაზეთში ეგრეთ წოდებული სამართალდამცველების მხრიდან უკანონო დაკავებული საქართველოს მოქალაქეებს პროვოცირებაში და სწორედ მათ ადანაშაულებდა, რომ მათი ბრალეულობაც არის ის, რომ ახლა ისინი არიან დაკავებულები. ბექა ოდიშარიას ამ განცხადებამ საკმაოდ დიდი გამოხმაურება გამოიწვია საზოგადოებაში, მათ შორის პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა სოციალურ ქსელში გაავრცელა პოსტი, სადაც სამარცხვინოს უწოდებს ქართული ოცნების დეპუტატის ბექა ოდიშარიას ამ განცხადებებს. გარდა პრეზიდენტ ზურაბიშვილისა, გაღიზიანება გამოიწვია რიგით მოქალაქეებშიც ოდიშარიას ამ განცხადებას. ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთ მოქალაქეს, რომელიც აფხაზეთიდან არის და ის გვიყვება, თუ რა სირთულეებთან არის დაკავშირებული ის, რომ საკუთარ სახლში ჩავიდნენ ამ პირიქით, აფხაზეთიდან საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოვიდნენ. ისინი იხსენებენ მათ შორის ტრაგიკულ შემთხვევებსაც, თუ რამდენი ადამიანი შეეწირა ამ პროცესს. სამარცხვინოა განცხადება ბექა ოდიშარიასი ოკუპირებულ აფხაზეთში დაკავებული ჩვენი მოქალაქეების შესახებ. საერთოდ უდანაშაულობის პრეზუმფცია არ იცოდა, რას გულისხმობს და უარესი, კიდევ ეგრეთ წოდებული სამართალდამცველების ბრალდებებს უაპელაციოდ იზიარებდა. ეს როგორც ჩანს ოცნების მიერ გაგებული ოკუპანტებთან სამომავლო ურთიერთობის დალაგების ხედვა, რისთვისაც თურმე საკონსტიტუციო უმრავლესობას ჭირდებათ. ხან ტყეით, ხან დინარით მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვები, სტუდენტები, მოსწავლეები, მათ შორის ასე ორსული ქალები, ხანდაზმულები. დიდი ხნის განმავლობაში ბევრი წელი გადავატკლდებოდით ეგრეთ წოდებული შავი გზებით, შემოვლით გზებსაც ვეძახით, იმისათვის რომ გადაგვეკვეთა განყოფი ხაზი და მოხვედრილიყავით თბილისის კონტროლირებულ ტერიტორიაზე ან სახლში დაბრუნებულიყავით. და ფაქტობრივად ყველა ჩვენგანს მიწევდა სოსფლის საფრთხეში ჩაგდება, იმიტომ რომ გვახსოვს ტრაგიკული შემთხვევაც და ამის ფონზე საქართველოს პარლამენტის წევრი განცხადება გვაჩვენებს იმას, რომ რეალურად არ აქვს ინფორმაცია, თუ რა პირობებში უწევთ დღემდე ცხოვრება გალელებს. ოკუპირებულ აფხაზეთში საქართველოს მოქალაქეების უკანონო დაკავებასა და ქართული ოცნების დეპუტატის ბექა ოდიშარიას საკმაოდ მძიმე და სკანდალურ განცხადებას ეხმაურებიან ოპოზიციაში. ქართული ოცნების ოპონენტები ამბობენ, რომ ხელისუფლებისა და ოკუპანტი რუსეთის პროპაგანდისტული მესიჯები ერთ-ერთში გავს ერთმანეთს და იმის ნაცვლად, რომ ოლიგარქი ივანიშვილის ხელისუფლება ცდილობდეს მოაგვაროს აღნიშნული პრობლემა, რომ აღარ ხდებოდეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე საქართველოს მოქალაქეების უკანონო დაკავება და იმ შემთხვევაში, თუ მოხდება მათი დაკავება, მყისიერი ნაბიჯები გადადგას ქართული ოცნების ხელისუფლებამ ამ პრობლემის მოსაგვარებლად და მათ გათავისუფლებას. ისინი ოპოზიციის თქმით რუსული ენით საუბრობენ ქართველი ხალხის წინაშე. პრეზიდენტის რეაგირება იყო აბსოლუტურად სწორი, იმიტომ რომ ცოტა პარლამენტის წევრი აკეთებს განცხადებას და ხმარობს არასასურველ სამართლებრივ ტერმინოლოგიას, თქვათ ეგივე უდანაშაულობის პრეზუმფციიდან გამომდინარე, ხაზუსვამ აქა უნდა იყო, უნდა გამოყენებული იყო ტერმინოლოგია, რომ უკანონო თავისუფლების აღკვეთას უკეთებენ საქართველოს მოქალაქეებს და ეს არის დანაშაული და არა პრეზუმფცია არ აღიარებულ სახელმწიფოზე. ნუ ეს ხატყობს იმას, რომ ნუ ჩემი აზრით ვინც ასეთ განცხადებებს აკეთებს, არ ცოდნა არის იმ რეალური სურათისა, რაც ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე და თუ რა სამართლებრივ მდგომარეობაში ვარ ჩვენ სეპარატისტებთან. წარმოუდგენელია, მაშინ როდესაც საკუთარი მოქალაქის უკანონო დაკავებაზეა საუბარი და მაშინ როდესაც დიდი ხნით საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან პატიმრობაზე არის საუბარი, საუბრობდე
გასამართლებად ოკუპანტის და ხელს აძლევდე ოკუპანტ ქვეყანას იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი უკანონობა ჩაიდენის. ამიტომ ცალსახა არის, რომ ეს არის გარკვეული message box-ი გზავნელი ქართული ოსების მხრიდან, რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ რამდენად არაფრით აღარ მათთვის საქართველოს სუვერენიტეტი და საკუთარი ხალხის უსაფრთხოება, რის პასუხისმგებლობის დაცვა სწორედ ქართულ ოსნებას და მის მთავრობას გააჩნია. ეს არ არის არც პირველი და არც ალბათ ბოლო განცხადება ქართული ოცნების წევრების მხრიდან, როდესაც საკუთარ მოქალაქეებს ადანაშაულებენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მათ უკანონო დაკავებაში. ჩვენ თუ გავიხსენებთ ქართული ოცნების ბოლო დროინდელ პოლიტიკას ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკანონო დაკავებული მოქალაქეებთან დაკავშირებით, მათ შორის თამაზ გინტურის საქმე უნდა გავიხსენოთ, როდესაც ოკუპანტებმა ის ჩაცხრილეს და მოკლეს. ქართული ოცნების განცხადებები იყო ასეთი, რომ სწორედ თამაზ გინტურმა გამოიწვია ოკუპანტების პროვოცირება, რასაც შემდგომში უკვე მოხვა მისი ჩაცხრილვა.